Batumში მცხოვრებმა აფხაზეთიდან დევნილებმა აქცია გამართეს აქციის მონაწილეები საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებას ეთხოვენ. ხელისუფლების გადაწყვეტილებით 6 თვის წინ ისინი 22 სხვადასხვა საცხოვრებელი ობიექტიდან გაასახლეს. სანაცვლოდ კი 7000 დოლარი გადაუხადეს. აქციის მონაწილეთა განცხადებით ამ თანხით საცხოვრებელი ფართის შეძენა ვერ შეძლეს და ღია ცისქვეშ უწევთ ცხოვრება. ხვალ ისინი უფრო ფართომასშტაბიანი აქციის გამართვას გეგმავენ, მათ მხარდასაჭერად აქციაზე ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია მივიდა. ეს არის ხალხი, რომლებიც სპეცნაზმა მესხეთიდან და საჯაროდ გადმოყარდა, ფანჯრებიდან უყრიდნენ ივთეს. დღეს სამწუხაროა და ქართველი კაცისთვის აჭარაში ადგილი არ მოიძებნა, თავშესაფარი არ მოიძებნა და ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ მიწის ნაკვეთები მთელი სანაპირო გადაიფორმეს თურქებმა, თურქეთის მოქალაქეებმა. როგორც მოხსენება, ჩვენი ზენელებია ვართ, რომელიც 7 თვია ქუჩაში ვდგავართ, პრეზიდენტის პასუხისმგებლობაში 4 თვის წინ მას გადასცეს პეტიცია და დღემდე ხელი მოწერილი არ აქვს. არები ნარა ჩვენი პატრონია. არები ნარა, რომ მოვიდეთ ეს ვინახულოთ ჩვენ, როგორ ვარ, რა ფერმა. არაფერი არა. ეს უკვე ნერვები არა მაქვს. ჯობია რომ მოვიდეთ ასეთი ცხოვრება ჩვენ ამ დღეს ატრა.